მომხარე და ამთავრე ბოდიში რა. აი გაცურე. კიდევ кайრო აქ და ხუთი კიდევ кайრო. დილას გამაღვიძეს ბიჭო, დილა უთენია ვიღას ტიპი მირებს. ჩუჩუებს რატო ხატო ბავშვების პარკში? ძრავ ჩამიგდა. იჩდებოდი ხ სახში მე რა. გუდი ტელევიზორი ერთმა მაგის მაგრად ველოდები თან ხელებს. ეწევი? I'm going to go to the house. I'm going to go to the house.